ვარ ხათუნა ცქიტიშვილი, კომპანია PepsiCo-ს ნედლი რძის სტრატეგიული განვითარების მენეჯერი. ჩვენი ნედლი რძის მომწოდებლები არიან მხოლოდ ინდუსტრიული ფერმები. თუმცა მანამ სანამ ისინი გახდებიან ჩვენი პარტნიორები, ჩვენი გუნდი ატარებს აუდიტს ფერმაში სხვადასხვა კრიტიკული მიმართულებებით. გამარჯობა, მე ვარ ფატიმა შენგელია, ქიმიკოსი და PepsiCo-ში სწორედ ამ მიმართულებით ვმუშაობ. ჩვენ შემოშავებული გვაქვს საწარმოო კონტროლის გეგმა, რომლის ფარგლებშიც ყოველი წარმოებული პროდუქტი გადის ლაბორატორიულ კვლევებს ხარისხობრივ მაჩვენებლებზე. კვლევები იწყება ნორმალიზაციის ეტაპიდან, გრძელდება ფერმენტაციაში და ვასრულებთ ჩამოსხმის დროით. თანამედროვე აპარატები გვეხმარება მყისიერი რეაგირება გვქონდეს ხარისხობრივ გადაცდომებზე. ასეთ შემთხვევაში უფრო სწრაფად ვახერხებთ, რომ მივიღოთ მაკორექტირებელი ქმედებები. აღსანიშნავია, რომ ფერმენტირებული პროდუქტები მთელი ფერმენტაციის განმავლობაში გადიან მკაცრ კონტროლს. ეს იმისთვის ხდება, რომ ჩვენმა მომხმარებელმა მიიღოს ზუსტად იმ გემოვნური თვისებების პროდუქტი, რასაც ისინი ელოდებიან ჩვენგან. მოგესალმებით, მე ვარ კესო ჯანეგიძე, მიკრობიოლოგი და უკვე PepsiCo-ში ვმუშაობ 10 წელია ხარისხის დეპარტამენტში. ჩვენთან ლაბორატორიაში ხორციელდება მზა პროდუქციის, შემოსული ნედლეულის, შესაფუთი მასალის, ასევე წყლისა და ჰაერის კონტროლი მიკრობიოლოგიურ მაჩვენებლებზე. თითოეული პროდუქტის დაფასოვების წინ ჩვენს მიერ მოწმდება მანქანადანადგარების სისუფთავის ხარისხი და მხოლოდ და მხოლოდ დადებითი პასუხის შემდეგ ხდება დაფასოვების პროცესის დაწყება. ლაბორატორიის მიერ დადგენილი პერიოდულობით ხდება პერსონალის სანჰიგიენური მდგომარეობის შემოწმება, ტარდება ასევე გარემოს მონიტორინგი პათოგენურ მიკროფლორაზე. მოგესალმებით, მე ვარ მარიამი და უკვე 2 წელია რაც შეუერთდი PepsiCo-ს გუნდს გაყიდვების წარმომადგენლის პოზიციაზე. მე ამაყი ვარ იმით, რომ ჩემი ყოველდღიური საქმიანობით გარკვეული წვლილი შემაქვს მომხმარებლისთვის ხარისხიანი პროდუქციის მიწოდებაში. ჩვენ მუდმივად ვზრუნავთ იმისათვის, რომ მომხმარებელს მაღაზიაში დახვდეს ხარისხიანი, უსაფრთხო და რა თქმა უნდა გემრიელი პროდუქტი. ვიდრე სოფლის ნობათის რძის პროდუქტი თაროზე განთავსდება, იგი გადის სრულ ცივი ჯაჭვის პროცესს, რაც გულისხმობს ტემპერატურის მკაცრ კონტროლს, როგორც ტრანსპორტირების დროს, ასევე შენახვის ყველა ეტაპზე. პროდუქტის ტემპერატურა რეგულარულად კონტროლდება, ჯერ ტრანსპორტირების პროცესში, შემდეგ საწყობში შენახვისას და ბოლოს უშუალოდ რეალიზაციის წერტილებში, რათა მომხმარებლამდე პროდუქცია მივიდეს საღ და უვნებელ მდგომარეობაში. ჩვენთვის პრიორიტეტულია მომხმარებელს შევთავაზოთ უმაღლესი ხარისხის პროდუქტი, რომელიც სრულად აკმაყოფილებს და შეესაბამება სურსათის უვნებლობის სტანდარტებს. მადლობას გიხდით, რომ ყოველდღიურად გვანდობთ თქვენი ჯანმრთელობისა და ხარისხიანი კვების უზრუნველყოფას.